ლევან იოსელიანი ვერ ხვდება თუ რა დანაშაული ჩაედინა და რა საფრთხე მიადგა მისი განცხადებით ძალადობის მსხვერპ ადამიანებს, მათ შორის ბავშვებს. ის აცხადებს, რომ ინტერპრეტაცია მოხდა მისი ინტერვიუსი და ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ლევან იოსელიანმა ჩაედინა დანაშაული და მის წინააღმდეგ გამოძიება უნდა დაიწყოს სასწრაფოდ, იოსელიანი ფიქრობს, რომ ეს მხოლოდ არის ინტერპრეტაცია, თუმცა უფლებადამცველები აცხადებენ, რომ ლევან იოსელიანმა დანაშაულის ტოლფასი განცხადება გააკეთა პირდაპირ ეთერში, მაშინ, როდესაც გათქვა ძალადობის მსხვერპთა ერთ-ერთი თავშესაფარი. უფლებადამცველები აცხადებენ, რომ ტრანსნაციონალური დანაშაულისთვის ის ინფორმაცია, რომელიც გასცა იოსელიანმა, შესაძლოა აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი, შესაძლოა ძალიან დიდი საფრთხის წინაშე აღმოჩნდნენ ბენეფიციარები, რომლებიც მოწყვლად ჯგუფს წარმოადგენენ და ნებისმიერი სახის ინფორმაცია, რომლებიც ამ პირთა მიმართ არის გაცემული, რა თქმა უნდა, ამის გასაჯაროვება არ შეიძლება, რადგანაც ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და კონფიდენციალური ინფორმაციის საჯაროდ თქმა არის აკრძალული. ის მიღწევები, რომლებიც უფლებადამცველებმა მოიპოვეს წლების შრომის განმავლობაში ადამიანის და ძალადობის მსხვერპთა დაცვის კუთხით, ახლა არის წყალში ჩაყრილი, ამიტომ ერთადერთი მოთხოვნა, რაც ახლა უფლებადამცველებს აქვთ, არის ის, რომ სასწრაფოდ გადაიტანონ ის თავშესაფარი სხვა ადგილას, რომლის ფაქტობრივად ადგილმდებარეობა პირდაპირ ეთერში გასცა ლევან იოსელიანმა. მანამდე კი სანამ თავშესაფარს სხვა ადგილას გადაიტანენ, იქ უნდა გამკაცრდეს უსაფრთხოების ზომები, რადგანაც განცხადება, რომელიც გააკეთა იოსელიანმა, უფლებადამცველები აცხადებენ, რომ ძალიან დიდ საფრთხეებს შეიცავს და არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოძალადეებისთვის. ტრანსნაციონალურ ორგანიზებულ დანაშაულში ჩაბმული კრიმინალები, როგორც წესი, არიან ძალიან ვერაგები და ჭკვიანები. ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც აი ესეთ სენსიტიურ საკითხზე გაიცემა, უკვე მათთვის არის საკმარის საფუძველი იმისთვის, რომ დაიწყონ მოკვლევა და მოძიება მსხვერპლებისა და მოწმეების. იოსელიანი უნდა გადადგეს, იმიტომ რომ მთლიანი ტრაფიკინგის რეფორმა დააყენა საფრთხის წინაშე, აუცილებლად უნდა დაიწყოს გამოძიება იმასთან დაკავშირებით, რასთან ჰქონდა საქმე. და აქვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სხვა ადგილზე მოხდეს სასწრაფოდ ტრაფიკინგის მსხვერპლთა გადაყვანა. 2006-2007 წელს, როცა ვატარებდით აი ამ რეფორმას ჩვენი მხრიდან, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, კონკრეტულად ჩემი მხრიდან, პროექტის არსი, მინისტრის ბრძანების პროექტის არსი მდგომარეობდა იმაში, რომ ტრაფიკინგის მსხვერპლთა ბაზაზე ხელმისაწვდომობა ჰქონდა მხოლოდ შინაგან საქმეთა მინისტრს და მთავარ პროკურორს. ძალიან სენსიტიური ინფორმაციაა და ეს არის ტრაფიკინგის რეფორმის ერთ-ერთი ქვაკუთხედი. თუ სახალხო დამცველის მიზანი იყო, რომ ესაუბრა ადგილმდებარეობაზე, როგორც პრობლემაზე, ეს უნდა გაეკეთებინა ისე, როგორც სპეციალურ ანგარიშებში არის მითითებული, რომ კვლავ პოტენციური საფრთხე არ შეექმნა მოწყვლადი ადამიანების. გარდა იმისა, რომ ამ განცხადებაში პრობლემა იყო ადგილმდებარეობაზე მინიშნება, ასევე პრობლემური იყო სახალხო დამცველის მხრიდან მეტადონის პროგრამაში ჩართული ადამიანების მიმართ სტერეოტიპებისა და სტიგმატიზაციის გაძლიერება, ვისაც აქვთ უფლება, რომ ისარგებლონ, შევიდნენ აი ამ თავშესაფარში და მათ შორის სახალხო დამცველის აპარატსაც აქვს ამ თავშესაფარში შესვლის და მონიტორინგის განხორციელების უფლებამოსილება, რა თქმა უნდა, ისინიც გაფრთხილებულები არიან სწორედ კონფიდენციალურობის დაცვის საკითხზე. ამ დრომდე დუმ სახელმწიფო ზრუნვის სააგენტო და მისი ხელმძღვანელი რუსუდან კოხოძე, რომელიც ალექსანდრე დარახვერიძის ცოლი არის, ასევე დუმს ჯანდაცვის სამინისტრო და მიხეილ სარჯოლაშვილი, რომლის პასუხისმგებლობები არის ახლა ის, რომ დაიცვან ის ადამიანები, რომლებსაც პოტენციურად უკვე საფრთხე მიაყენა ლევან იოსელიანმა და იმავე ინტერვიუში კიდევ ერთ დეტალზე ამახვილებენ უფლებადამცველები ყურადღებას, როდესაც ჩანაცვლებითი თერაპიის მომხმარებელ ადამიანებს ფაქტობრივად სტიგმატიზაცია შეუწყო იოსელიანმა ამავე ინტერვიუში ხელი. ეს გვანც სამთხვიყვაძე იყო, როგორც